ამ სიუჟეტს ძალიან ბევრი ადამიანი დაალაიქებს, ალბათ განსაკუთრებით ბავშვები იქნებიან ესენი. ჩვენ კი ამ თემასთან დაკავშირებით მოვიწვიეთ ძალიან საინტერესო სტუმარი, რეჟისორი ნოდარ ბეგიაშვილი. დიდი მადლობა ბატონო ნოდა, რომ მობრძანდით და ზოგადად ყველასთვის ცნობილია, რომ ანიმაცია კეთდება ნახატით, ხატავე ყოველ შემთხვევაში თავიდან ასე დაიწყო და თქვენც ამ სფეროსთან ძალიან ისეთი ურთიერთობა გაქვს, გაქვთ ბავშვებთან ურთიერთობები დაიწყეთ თქვენ, თქვენი პროფესია რაღაც ხრივ სხვა კუთხეს დაუთმეთ და როდის დაინტერესდით პირველად ანიმაციით და რამ განაპირობა, რომ ეს ყველაფერი ბავშვებთან ერთად მომხდარიყო? იმიტომ რომ ვიცი, რომ ბავშვებს ის ნახატებს თქვენ ასოცხლებთ. ხო, ეს ახლა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ცოტა გრძელი ისტორია. სწორედან დავიწყებ. ჩვენ მზად ვართ, მოგისმინეთ. ეს მოხდა პირველად 1993 წელს. ეს იყო პეტერბურგში. ეს იყო პეტერბურგში, გასულ საუკუნეში. ხო და ნუ მე დრამის რეჟისორი ვარ, ისე რომ შეხება ანიმაციასთან მანამდე, ნუ ოძრა მქონია ხა. ნუ სატელევიზიო დადგმებში რამოდენიმეჯერ გამოვიყენე ეს ხერხი, ნუ გაცოცხლების მეთოდი, მაგრამ იქ იყო აი ესე დრაპირებული ეკრანი და იქ რამე ჭრილს რო გაატარებდი, ის იწყებდა მოძრაობას. ეს ესე ცნობილი მეთოდი არის და ნუ პირველად მაშინ ვცადეთ შემთხვევით ფონოგრამა ვნახე, უშანგი ჩხეიძე კითხულობდა გოსტა შებეშვილის ზღაპარს. ნუ არაჩვეულებრივად კითხულობდა. როგორც ყველაფერს. ხო. და მაშინ გამოვიყენეთ პირველად და ჩრდილების თეატრით აი ეს ბრძოლის სცენები გავაცოცხლეთ და ძალიან ნუ კარგი გამოვიდა მაშინ. ნია საკანდელზე ახმოვანებდა მე მუსიკალურად და ძალიან საინტერესო გამოვიდა. ხო და ეს მახსოვდა ეს ნუ მეთოდი, მაგრამ აი 93 წელს ნუ სხვა მიზეზი იყო, ხა ანიმაციაში გადართვა ჩემთვის ეს ცოტა აუცილებლობიდან გამომდინარე მოხდა. და აუცილებლობა იყო აი ესეთი, რომ ეს იყო უშუქობის პერიოდი, ძიმე პერიოდი. უცებ გაზი რო შეწყდა, დენი რო აღარ ქონდა. ყველაფერი რო გაქრა. ხო, მე მყავდნენ პატარები ბავშვები, მაშინ ჩემები პატარები იყვნენ, თომა და ანა. და ნუ რას ხედავდი ახლა, რომ თქვა ქუჩაში რომ სეირნობდით, ბავშვები ცდილობდნენ რომ აი ვიტრინებისკენ არ გაეხედათ. იმიტომ რომ იცოდნენ რომ მშობლებს არ ქონდათ საშუალება რომ რამე საჩუქარი ეყიდათ მათ. ესენ გაიზარდნენ უკვე. დიდები იყვნენ და ხარში გედგნენ და ნუ ცდილობდნენ რომ აი ეს თავისი ბავშვობა მოეთოკათ. ხო და ნუ ერთი შემთხვევა იყო და მოგიყვებით ამას, ასე იგი ტელევიზიაში მუშაობდი მაშინ. და ხილიანზე ჩამოვდიოდი და მახსოვს, აი ბუტკების პერიოდი იყო. სნიკერსების და ბუტკების პერიოდი. ფანტების. ხო და ხედავ აი ესეთ სცენას, რომ ბავშვები დგანან ამ ბუტკასთან. ბუტკას ხაზგასმით ვარ, არ ვამობჯიხო. მე წინაგადაცემაში ბუტკა ვიხმარე სპეციალურად, იმიტომ რომ ჩემ ბავშვებაში ბუტკა იყო. ტერმინად დამკვიდრდა მაშინ და ეს ჯიხურია რა თქმა უნდა. ხო და დგანან ბავშვები და ერთ ეუბნება მეორეს, რომ აი ესო გასინჯაო ჩემმა მეზობელმაო, ესო ჩემმა ბიძაშვილმაო და ნუ მე ხე ვდგე რომ ამ საუბარს უსმენ და არც მე არა მაქვს ფული რომ უყიდო ეს კაფეტები რაღაც ეს სნიკერსები ამ ბავშვებს და აი ფიქრობ რომ რა შეიძლება რომ გააკეთო, რა შეიძლება რომ ამათ რაღაცა გააკეთო და ნუ სახში რომ დაუბრუნდი ჩემმა შვილმა თომამ დამახვიდრა ნახატი, ნუ ხატავდა როგორც ყველა ბავშვი და ნახატი იყო ესეთი რომ ესე ჩარჩორში მოქცეულია ბიჭის სახე. ხო და მე რატომღაც ჩავთვალე რომ ეს ტელევიზორში არის ეს ბიჭი. ეს ნახატი წაუღე მე ჩემს მეგობარს, რომელიც მუშაობდა TV Plus-ში და მარტო იქ ჰქონდათ კომპიუტერები. კომპიუტერები 93 წელსი ალბათ 1-2 წელი თუ იყო მთელ ქალაქში. ხო და ვაჩვენ ეს ნახატი და ვთხოვე რომ ხوار შეიძლება მეთქი რომ ირი აუმოძრავო მხოლოდ და ამან რაღაცა თქვას ეთერში. და ნუ მართლაც გააკეთეს, ეს იყო გია სარციძე იყო, თემო ბანძავა იყო, რომელიც ახლა ამჟამად უკვე ამერიკაში არის დიდი ხანია და იქ მუშაობს. და გიორგი მანჯავიძე იყო, ოთარ წირქვაძე იყო, ეს ჯგუფი პროგრამისტების, რომლებიც გრაფიკაში მუშაობდნენ მაშინ. და ამოძრავეს და ეთერში ამ კაცუნამ თქვა რომ მე რადგანაც ტელევიზორში მოვხვდიო, მოდი ტელევიზორი ვიქნებიო, სიტყვებს ამაში იყო ტელევიზორი, ტელევიზორი და მოდითო მე გავცოცხლიო და თქვენს გამოაგზავნეთო ახლა ნახატებიო ბავშვებს შესთავაზა. და აი მაშინ მოხდა ეს რომ ფოსტა ამუშავდა, ფოსტა არ მუშაობდა.
ბავშვებმა ამუშავეს. ბავშვებმა ამუშავეს. დენი ნახატი მოდიოდა. ნახატი მოდიოდა აესე მაგალითად აი კვირაში და თან ნუ იცით როგორ ნუ აღარც კონვერტი არსებობდა და ეს აი აი ხელით გაკეთებული კონვერტები იყო ძალიან საყვარელი იცით რომ არ შეებოდა ხო მაშინ ქაღალდის რაც და ყველა ნახატს ეწერა რომ გთხოვთ ჩემი ნახატიც გააცოცხლოს და ნუ მე უკვე სხვა გამოსავალი არ მქონდა. ნუ ესე გავაკეთეთ 12 გადაცემა. Ну, мере, ну, а ведь Остан кинодан нахეს და მერე იქ ცოტახნით მომიტაცეს, მოგცეს. Ну, ექსკლუზიური უფლება გაქვთ რამდენადაც მე ვიცი. კი, საავტორო უფლება, ხო, მოგცეს ესეთი ზაუდაჩნი პოეს ნოველა ჟანრა, ახალი ჟანრის წარმატებული ძეებისათვის ეს Остан кино მოგცა თვითონ და ну, კიდე რა პრიზები იყო კიდე და. პრიზები მე როგორც ვიცი, თქვენ სხვადასხვა анимаციურ ფილმებსაც აქვს აღებული, რაღაც სხვადასხვა ფესტივალზე, თქვათ მაგალითად ერთი, რომელიც თან შემეცნებითია, ოღონდ რაც ყველაზე საინტერესო, რაღაც მე ვიცი მაგალითად ეს ოზონის შრესთან დაკავშირებით, რომელიც გააკეთეს და რამდენადაც ვიცი ძალიან წარმატებული. კი. კი. ეს უზარმაზარიცა, ხო, ესეც ძალიან რთული ისტორია იყო, იმიტომ რომ გარემოს დაცვის სამინისტროში მუშაობდა ჩემი მეგობარი ლია თოდუა და ის მუშაობდა ამ თემაზე და მას გაახსენდა რომ ესე ბავშვების ნახატებს ვაცოცხლებდი და ვთხოვა რომ ხوار შეგიძლია რომ ოზონის რეზო ფილმი გააკეთოდე მე არამედ როგორ შეიძლება ახლა ბავშვს მოუყვე ოზონის რეზო და მე დავიწყე ფიქრი და აა ესე იგი ცაში ხვრელებია და ნუ თუ ცაში ხვრელებია ეგ შეიძლება კურდღლებიც იყვნენ და ნუ აი ესე განვითარდა და ნუ ეს ფილმი ნუ გამოვიდა რიენას ფესტივალზე აიღო პრიზი საუკეთესო ანიმაციისთვის. Ну, შემდეგ კიდე სხვა ფილმი დაგვიკვეთეს და ეს პონტო შავი შავი ზღვა იყო, ახლა რო გადის. ჩვენ ახლაც მუშაობთ ბავშვებთან. კონდენტეს მე ვიცი, რაღაც კონკრეტული პატარა სტუდია გაქვთ. კი, ჩვენ გვაქვს სტუდია ტელევიზორი. ოღონდ ახლა სხვა თემაზე მუშაობთ. რაზე მუშაობთ? მაკეტკენ მიმყავ და ეს. გონი რაღაც ძალიან გრანდიოზულია ის, რაზეც თქვენ მუშაობთ. ძალიან დიდი. საკრალური მე ვიტყოდი ყველა ხელოვანისთვის. დიდი ხანია უკვე მუშაობთ. 2003 წლიდან მუშაობთ ამაზე. ეს არის ვეფხისტყაოსანი. ხო, და ცოტა მიჭირს კიდეც, ცოტა თავხედობაც გონია ესეთ დიდ ნუ ნაწარმოებთან, საკრალურ ნაწარმოებთან შეხებაც. ხო, მაგრამ მე ვცდილობ, რომ იმდენად უპრეტენზიოდ გავაკეთო, თუნდაც ის რომ და სხვა ამოცანაც მაქვს, იცით, ის კი არა, რომ ეს იყოს ფილმი. анимаციური ფილმი, ამის პრეტენზიაც არ მაქვს. ყველაზე მეტად მომწონს აი ეს პროცესი ბავშვებს რო ვასწავლით. ხო და აი ეს კონკრეტულად რა პროცესია თუნდაც ეს, აი მუშაობთ ვებხის ყალოსანზე და არა სხვაზე. ნუ უკითხავთ ბავშვებს ჯერ თუ როგორ ხდება ეს რაღაცა. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე საინტერესოდ როგორც კი შეიძლება რომ ბავშვმა წაიკითხოს და თქვათ როცა სკოლაში ხშირად აძალებენ იმას რომ დაიზეპირე თქვათ, ალბათ სულ სხვა აღმოჩენებს აკეთებენ თქვენთან ერთად. ხო და მხატრობაც ასე ვთქვათ რაღაც ერთგვარი თერაპია. ბავშვებისთვის განსაკუთრებით. ხო, ну, ჩემთან ხა მე მცნობენ გესმით, ხა ხდებიან ბავშვები და ну, აი, ну, სადარბაზოში მაწყდიან ხოლმე ნახატებს, ესეც ხდება ხოლმე და მცნობენ უკვე და და თვითონ ვეფხისტყაოსანს რაც შეეხება, იცით, რომ თავდაპირველად ну, მე ფიქრობდი, რომ აი რა შეიძლება რომ გააკეთო. აი ამ ხერხით არა, ყველაფერზე შეიძლება რომ ბავშვებს ესაუბრო, რა მათემატიკა ასწავლო, ისტორია რატო რომ მათივე ენით საუბრობ. ანუ ისინი თვითონ თავიანთი გასაგები ენით ერთმანეთისთვის ბაასობენ, უხსიერ. აი ესე გამოდის რა, აქ ავტორი ამ ფილმში, თქვათ, კი, სადღაც მე-9 პლანზე ვარ და უფრო თვითონ არიან ავტორები. აი მაგალითად ახლა პონტო შავი შავი სხვა ეს ფილმი როგორ შეიქმნა, რომ ბავშვები წერდნენ ტექსტს. სცენარი 9-ზე მეტი თვითონ ბავშვების დაწერილი. თვითონ ხატავდნენ, თვითონ ახმოვანებდნენ. Ну, მე ვეხმარებოდი რამდენასაც შემეძლია. ახლა იგივე ვეფხისტყაოსანზე რო ხედავენ, რომ შეიძლება რომ მათი ნახატის გაცოცხლდეს, მაგრამ მე ვთავაზობ ამ თემას და ვუყვები, რომ აი ესეთი სიუჟეტი. არის ორი ესეთი შეყვარებული წვილი, ტარელი და ავთანდილი, დესტაინ და ну, და ვცდილობ, რომ მათთვის გასაგებ ენაზე მოუყვე. და ეს თხრობა გრძელდება ძალიან დიდხანს, მაგალითად ტასიკოს ჩემშვილიშვილს ორი კვირა უყვებოდი. და მაჩერებდა რომ არა ეს უკვე მომიყვევი ჩვენ იქ ვიყავით, აი მეტაპზე ის რომ გამოქვაბულში რო შევიდა ტარიელი და ეს რო ხეზერო იყო ამ დრო. და ასე შემდეგ. და აღმოჩნდა რომ ძალიან გასაგებია მათთვის.
და ისინი მე თავის თვალით ხედავენ, გისწორებენ კიდევაც. მაგალითად, გუშინ წინ მოხდა და ისე მომწონს ეს ფაქტი, რომ ერთი ბავშვი ხატავდა ავთანდილი სანდერტს. და ჩოვლებრივი კალამი დააჭერინა ხელში. და მე ვთქარი, იცით მეთქი, რომ მე-12 საუკუნეში ალბათ კალმისტრები არ ქონდათ, ქონდათ მეთქი ბატის ფრთები. ეს დაფიქრდა და მიპასუხა, რომ ბატის არა, ავთანდილი არწივის ფრთით წერდაო ანდერსო. ავის ისტორიაც მიაბა. ხო, და საინტერესო. ხო, ეს ბატის ფრთა, ნუ რა თქმა უნდა, აი ეს არწივის ფრთა გააკეთა უზარმაზარი. აი ნამდვილი, ნუ ეს როგორი შეეფერებოდა. ხო. ხო და ну ам хрева ეს ძალიან ძალიან საინტერესოა მე და ერთი ნიუანსია კიდე რომ ჩვენ ვცდილობთ მარტო თბილისით არ შემოვიფარგლოთ სხვათაშორის ვიტყვი გასახარეთ რომ კულტურის სამინისტრომ დაგვიფინანსა მივიღეთ ეს გრანტი და ახლა დავიწყებთ კიდევ განვაახლებთ მოგზაურობას რეგიონებში ამ ექსპედიციებს ამას ისე 2003 წლიდან ვაკეთებთ და ვიყავით ჯავახეთი სვანეთი რა ვიცი ბევრგან ახლობლის მოსამზადებელი პერიოდივით იყო თუ რაღაც სხვა რაღაცებთან იყო დაკავშირებული მოსამზადებელი რო გაიწელა იცით როგორ არის რომ გაიწელას ვერ ვიტყვი რა იმიტომ რომ ეს ჯერთი არის 1600-ის ტროფი ეფისტყაოსანში ჩვენ ჩაწერილი ყავს დაახლოებით 800 ბავშვზე მეტი ნახატები გვაქვს სადღაც 2000-ზე 3000-ზე ნუ არ ვიცი ნუ აი ილუსტრაციები, ხო? და სურათები. მე ნუ რა თქმა უნდა, რომელიც ამ ყველაფერს მე რა. მე უამრავი. და ნუ ხდება ესე, რომ ახლა იყო არაბეთს როსტევან, ძალიან ბევრი მაიცის და ამიტომ ეს ტროფი გვაქვს თქვა 200-300. ესე რომ მე საგონებელში ვარდები ხოლმე, რომ როგორ ამოვირჩიო. ხო და ნუ ერთი გამოსავალი ახლა ესეთი მოვიფიქრე, რომ მოდი გავაკეთებ საიტს, სადაც სუ ყველა ხმას დავდებ, ყველა ნახატს დავდებ, რომ არაბს გული არ დასწდეს. ну фильмში რა თქმა უნდა ყველა ნახატი ვერ შევა და ყველა ხმა ვერ შევა რა თქმა უნდა ხო და კიდე ერთი რა მომენტია რომ ესე იგი მე აბსოლუტურად არ მინდა არ მეჩქარება რომ დასრულდეს ამ ფილმზე მუშაობა აი ეს მოსამზადე იმიტომ ძალიან საინტერესოა კარგი რეპეტიციასავით არის ხო თან კიდე დავჭერ ახლა აწერაში ვა ზემო აწერაში ვაპირებ აი უშგულში ვაპირებ თუშეთში ვაპირებ კიდე მინდა ფერედანში წავიდე საინგილოში მინდა წავიდე ტაუკლარჯიც მინდა წავიდე ну передаше ვიყავი ქართულ მოსინჯე და არაჩვეულებრივი ძალიან საინტერესო შეიძლება ყველა ბავშმა რაღაცა 10-ი ნახატი და ახატა რაღაც 10-ი სიუჟეტი გააცოცხლა მაგრამ ყველას ნახატი შევა ისე აი ვებსაიტზე ყველა ნახატი დაიდება ამის პირობას ვიძლევი აი ხო და ყველა ნახატი აი ხო პონტო აი ამ ზღვა ამ ფილმში თქვა 15 წუთიანი ფილმი აქ იყო 100 ნახატი გამოყენებული და ეს იქნება სრულმეტრაჟიანი ფილმი, ხანდახან ვფიქრობ, რომ ორნაწილიანი იქნება, დაახლოებით 400 სტროფი გვაქვს არჩეული, რომელიც არის რაღაც წყვილვალე და რაღაცა, ну, პოეზიის, რა ვიცი, აი, ესეთი სამკაულია, ну, უმალმაზესია. და, ну, ალბათ მე ვფიქრობ, რომ დოკუმენტური კადრები შევა ამ ფილმში, იმიტომ რომ თვითონ ბავშვები კითხულობენ ძალიან საინტერესოდ რა. და მინდა რომ მათი სახეებიც ჩანდეს რა. დამაჯერებლად კითხულობენ. ძალიან საინტერესო თემაზე მუშაობ და ზოგადად ბავშვებთან რომ მუშაობთ, ეს ძალიან ხიბლავს და მეც სიამოვნებით შემოგიერთებოდით. ხო, აი ეს ვაცხადებ ხმამაღლა, შემოგიერთეთ, იმიტომ რომ უზარმაზარი სამუშაოა, მე ვერ აუდივარ და თუ თქვენ რომელიმე ბავშვს ასწავლით ერთ სტროფს, მოუყვებით შინაარს. დაასურათებთ, მოდით ხალხო და მიიღეთ მონაწილეობა. არანაირი პრეტენზია არ აქვს, რომ მე ვარ ავტორი, ეს აი ესეთ ღია სივრცეა. სანამ ოღონდ აი ამ ფილმს ნახავთ, უკვე მანამდე შეგვიძლია რომ ნახოთ თქვენი უკვე ერთ-ერთი შექმნილი და დასრულებული ფილმის ნაწყვეტი ჩვენ მაყურებელთან ერთად. მით უმეტეს პატარები გვიყურებენ. ბიდან გამოვიდა. სხვა ისევ იქ იყო. ჩუმად მოყვებოდა მატარებს. მეორე დილას პლაჟზე გავედით. სხვა, აი უსარმაზარი სხვა. ვებერტოა წყლის წვეთი. სხვა თითქოს ჰამაკში წავს და აქეთ იქით დაქანაობს. სხვა სუნთქავს. სხვა მიდი მოდის. მიდი მოდის. მიდი მოდის. მიდი მოდის. ძალიან ცხელა. ხუდი დაიხურე თორემ ზის დარტყმას მიიღებ. რას?
მზის დარტყმას, მზის დაკვრას. როგორ? აი ასე, აიღებს და ჩაქცხებს. აბა კი? ან თავში ჩაგივარდება. ჰო? აბა? ქუდი დავიხურა? აბა რა? აბა? აი, ყოჩა. ხედა? მზე თვალს გიკრავს. აი მეც ჩავუპაჭუნე. წერილი დედას. ლამაზია დილა, როდესაც მზე ამოდის ზღვიდან. ლამაზია დილა, როდესაც მზე ამოდის ზღვიდან. მომწონს ზღვა, მომწონს დილა. ვაიმე რამხელა ტალღა. არ მეშინია. სულაც არ მეშინია, აი. აი, ასეთი საინტერესო ფილმი ვერ დატოვებს. ვერავის და ერთი ესეთი კითხვა მაქვს, მე მგონი, რომელიც ექნება ყველა ჩვენ მაყურებელს, პატარა მაყურებლებს განსაკუთრებით, სად უნდა მოვიდნენ თავიანთი ნახატებით, ან მოვიდნენ ხელცარიელი, მაგრამ მე უკვე თქვენთან ერთად შექმნან ეს ნახატები. იცით რა, ჩვენ ვართ სოლოლაქში, ჩვენი სტუდია არის ამჟამად სოლოლაქში, ლეონიდის ქუჩა ნომერი 18. ბოლო სართულია და პლაკატია კარებზე, გაცოცხლებული ნახატები, აი ესე წერია და გარდა ამისა გვაქვს ვებსაიტი, ვებგვერდი televiziri.org. სადაც წერია ასევე მისამართი და თქვათ email-იც არის და სადაც შეიძლება ნახატების გამოგზავნა და ტელეფონებიც არის, რომ არ ერთული. თუ გნებავთ გამოაცხადეთ ჩემ მობილურის ნომერი, მე შეავნებით უპასუხებ ყველა ზარს. ებოთ, აი დაფიქსირე და უკვე mail-ის დაფიქსირე და ყველაფერი დაფიქსირე და ვისაც უნდა დარწმუნებული ვარ რომ მოგაგნებთ. ამ ზაფხულს ოღონდ გასვლები გვექნება, ნუ საქართველოს კუთხეებში და აი სექტემბრიდან, ნუ ვიქნებით უფრო თბილისში და მაგრამ მანამდესაც ჩამოვალთ ხოლმე რა, ვიქნებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონო და რომ მობრძანდით ესე საინტერესო თილაპარაკეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სტუმრებიც კარგი განწყობით დაიტვირთნენ ამ ბლოკის ნახვის შემდეგ. ჩვენ უნდა დავამშვიდობოთ ჩვენ საინტერესო სტუმარს და აუცილებლად დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ.